რა ახასიათებს ზოგადად ჯანდაცვის კრიზისებს? რითია გამორჩეული ეს თქვა სხვა გლობალური კრიზისებისგან? რა პროცესებს, რა ფაქტორებს მოიცავს აერთიანებს და რა გამოწვევებს უქმნის ქვეყნებს? მადლობა ეკა მოწვევისთვის. ალბათ დავიწყებ იქიდან, რომ ჯანდაცვის კრიზისები და კრიზისები ძალიან ბევრი სახის არსებობს. ძალიან ბევრი რო არ გავაგრძელო, შემიძლია აღვნიშნო მიწისძვრა, წყალდიდობა, ხანძარი, ტერორისტული აქტი. ეს ყველაფერი არის კრიზისული სიტუაცია. ესეთი სიტუაციები პირდაპირად და არაპირდაპირად ადამიანის ჯანმრთელობაზე ახდენენ გავლენას. რაც შეეხება კონკრეტულად ჯანდაცვის კრიზისებს, ეს არის უკვე ინფექციებით ან არაინფექციული დაავადებებით გამოწვეული სიტუაცია ქვეყანაში, რომელიც სხვადასხვა დონის არის და სხვადასხვა გავრცელება ახასიათებს. როგორც ყოველას მოგვეხსენება, ამ წუთას ჩვენ გვაქვს პანდემია. პანდემია ეს არის გლობალური გავრცელება, ამ შემთხვევაში COVID ინფექციის, და თვითონ პანდემიასაც ძალიან ბევრი თავისი ფაზა აქვს. როდესაც ჯანდაცვის ორგანიზაცია გავრცელების მიხედვით გადაწყვეტავს, რომელ ფაზაში ვართ და რა სიტუაცია გვაქვს ქვეყნის ან საერთოდ სოფლიოს მასშტაბით. პანდემია ზოგადად ამ შემთხვევაში და კონკრეტულად მოდით COVID-ზე ვისაუბროთ, რახან COVID-ი გვაქვს ამ წუთას თვალწინ. ყველაზე მნიშვნელოვანი ან პირველი მახასიათებელი ალბათ ეს არის ჯანდაცვის სისტემების გადატვირთვა. როდესაც ყავს ძალიან ბევრი ან დაზარალებული, ან დაინფიცირებული, რა თქმა უნდა, რაოდენობა ხალხის, რომელიც მიდის საავადმყოფოებამდე ან ჯანდაცვის სისტემამდე, პუნქტებამდე, ეს არის, რაც იწვევს ჯანდაცვის სისტემის გადატვირთვას, რესურსების გამოყენებას. შესაბამისად, თუ სახელმწიფო არ არის კარგად მომზადებული ესეთი კრიზისული სიტუაციების სამართავად, მაშინ ამ რესურსების განლევა ხდება ძალიან სწრაფად და ეს აგდებს ყველაზე დიდ, ეს არის ყველაზე დიდი საფრთხე სახელმწიფოს და ყველაზე დიდი გამოწვევა. ეხლა რის გამო იქნება ეს გამოწვევა, ესე ვთქვათ, მიწისძვრა თუ ინფექცია, მაგას უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს. ეს არის უკვე კრიზისული სიტუაცია. ამ COVID-ის შემთხვევაში, რასაც ჩვენ უყურებთ, ალბათ ყველამ კარგად დაინახა, რომ ყველაზე დიდი რესურსების მქონე სახელმწიფოებიც, როგორც არის განვითარებული სახელმწიფოები, ამერიკა, იტალია და ასე შემდეგ, მათაც კი ეს რესურსების პრობლემა დაუდგათ და საკმაოდ, ესე ვთქვათ, რთულ ვითარებაში აღმოჩნდნენ. მზაობა ახსენეთ, ნინო, და საინტერესო ალბათ ძალიან ბევრს საუბრობთ იმაზე, ხო, როგორი მომზადებულები იყვნენ დიდი თუ პატარა, მდიდარი თუ ღარიბი სახელმწიფოები. შესაძლებელია თუ არა რეალურად ამგვარი მასშტაბის ან ამგვარი შინაარსის, ამგვარი მახასიათებლების მქონე პრობლემის თუ კრიზისისთვის მზადყოფნა? და როგორია აი ამ მზადყოფნის ნაწილები, ასე ვთქვა? ძალიან დიდი მადლობა, ეკა, ეს ძალიან საინტერესო კითხვა არის. კრიზისებისადმი მზაობა აბსოლუტურად შესაძლებელია, რა თქმა უნდა, გარკვეულ დონეზე. ყველაფერს წინასწარ ნამდვილად ვერ გავთვლით, თუმცა რაც შეეხება ჯანდაცვის კრიზისებს, იმიტომ რომ მე არავარ ყველა კრიზისის ექსპერტი ნამდვილად, მაგრამ რაც შეეხება ჯანდაცვის კრიზისებს, არის რისკის შეფასების სხვადასხვა მექანიზმები და ეს წინასწარ ითვლება. მაგალითად, ძალიან მარტივად რომ მოვიტან, მარტივი მაგალითი რომ მოვიყვანო, სეზონური გრიპის ვაქცინაცია, ეს არის მზაობა. ეს არის მიტიგაციის ან პრევენციის ფორმა. ჩვენ წინასწარ ჯანდაცვის სისტემა მსოფლიოში ითვლის და რისკებს ადგენს, რომ ეს და ეს ვირუსის შტამი, ანუ ვირუსის ტიპი გამოიწვევს, თქვათ, დაავადებას ამ სეზონზე. და ამის და მიხედვით ხდება, ასე ვთქვათ, ვაქცინის ჩამოყალიბება. ეს არის ძალიან მარტივი მაგალითი, რომ მოვიყვანო, რაც შეეხება ინფექციებისადმი ბრძოლას, მაგრამ უფრო მასშტაბურად რო განვევრცო, ჯანდაცვის კრიზისების მართვის სხვადასხვა ეტაპები არსებობს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციას აქვს მოდელი, ისე როგორც ამერიკის ფედერალური საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს აქვს სპეციალური მოდელი, რომელსაც აქვს 4 ან 5 კომპონენტი, გაჩინა რომელ მოდელს გამოვიყენებ. პირველი ყოველთვის არის მიტიგაცია ან პრევენცია, ანუ დაცვა. ანუ თუ შეგიძლია რომ აიცილოს საფრთხე და ამისთვის გაქვს საპრევენციო საშუალებები და ღონისძიებები, ეს არის რასაც სახელმწიფო აკეთებს პირველ რიგში. მეორე ეტაპი არის უკვე მომზადება, ანუ preparedness, რასაც ქვია, როდესაც არა მარტო თავიდან ცდილობ რა იცილო ეს კონკრეტული შემთხვევა ან ინფექციის გავრცელება ამ შემთხვევაში, არამედ მომარაგებული გაქვთ, თქვათ, მედიკამენტები, თავდაცვის საშუალებები ან სხვა საჭირო რესურსები, რაც ამ დაავადებისადმი ამ შემთხვევაში ბრძოლაში დაგეხმარება. შემდგომ მესამე ეტაპი არის უკვე თვითონ რეაგირება ამ დაავადების გავრცელებაზე და მეოთხე ეტაპი არის ამ რეაგირებიდან ან კრიზისული სიტუაციიდან გამოსვლა. ჩვენ ამ წუთას, როგორც თქვენ ხვდებით, ვართ რეაქციის ფაზაში, ანუ რეაგირებთ პანდემიაზე.
და გააჩნია, რომ ქვეყანას შეხედათ, ყველა თავისებურად უდგება ამ საკითხს. ეს ეტაპები ცნობილია ყველასთვის, ეს ახალი არაფერი არ არის, აქ სიახლეს ნამდვილად არ გეუბნებით. ეს და იმის და მიხედვით ქვეყანა როგორ არის მომზადებული კონკრეტული სიტუაციის მიმართ, შემდგომში ვხედავ შედეგებს შესაბამის. რომელ ეტაპზე იყო, არ ვიცი, ყველაზე სწორად თქვა წარმატებული რეაგირების ქვეყნები, ხო, რომლებიც შეგვიძლია მეტნაკლებად ამ კრიზისის მართვაში წარმატებულებად მივიჩნიოთ, რა იყო მათი, თქვა ეს წარმატების ფაქტორი, ხო, რამ გამოიწვია მათი წარმატება, რომელ ამ ეტაპზე იყვნენ, თქვა, უფრო ძლიერები თუ ყველა ეტაპზე, რა არის უფრო გადამწყვეტი თუ შეიძლება რომ ესე ვთქვა. კი ბატონო, ეს ასევე ძალიან საინტერესო კითხვა არის და საკმაოდ დამაფიქრებელი. ეხლა მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ეს არის ახალი ვირუსი, ხო? შესაბამისად ამის მიმართ ჩვენ ვაქცინა არ გვაქვს. არც კონკრეტული მედიკამენტი არ აქვს, რომელიც ამ კორონავირუსისთვის იყო გამოგონებული. მისი ასე ვთქვათ, მიმდებარე ბიძაშვილი ვირუსებისთვის გვაქვს თავდაცვის საშუალებები, მაგრამ არა ამ კონკრეტული ახალი ვირუსისთვის. ამიტომ იმის თქმა, რომ პრევენცია ვინმეს ამისი შეეძლო, ალბათ არა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ გვაქვს საპრევენციო საშუალებები. რაც შეეხება ახლა უკვე თვითონ მომზადების ფაქტორს, სახელმწიფოები მეტნაკლებად დიდიც, პატარაც, მაღალი რესურსებით, კარგი რესურსებით ქონდა, არა კარგი რესურსებით ქონდეს, გარკვეულად არის მომზადებული ჯანდაცვის კრიზისების მიმართ. მაგალითად, აქვთ ეროვნული მარაგები, ხელთათმანები, მასკები, ვენტილატორები, მედიკამენტები და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არ იყოს კონკრეტულად გათვლილი კორონავირუსისთვის. აი უკვე ესე თქო მესამე ეტაპი რაც არის, ესე რეაქცია, აი ამ რეაქციის ფაზაში დავინახეთ, რომელმა სახელმწიფომ უფრო კარგად გაიარა ეს რეაქციის ფაზა და რომელმა სახელმწიფომ ცოტა გვიან დაიწყო რეაგირება. ამ რეაგირების ეტაპები მინდა ვთქვა, რომ ეს დისტანცია, იზოლირება, სოციალური დისტანცირების დაცვა, რაც სახელმწიფოებმა ეტაპობრივად დაიწყეს და მე ფაქტურად მთელი მსოფლიო ფაქტურად каранტინზე გადავიდა, ეს იყო ის საშუალება, რომელიც ამ რეაქციის ფაზაში ყველაზე სწორი გადაწყვეტილება იყო, იმიტომ რომ ჩვენ ამ ვირუსის მოლოდინი არ გქონდა, ჩვენ ამ ვირუსიდან თავდაცვის საშუალებები სხვა არ აქვს. დაგვრჩენია ის, რომ დავიცვათ სოციალური დისტანცია და ვაცალოთ ჯანდაცვის სისტემას, რომ რეაგირება გააკეთოს უკვე დაინფიცირებული ადამიანებისადმი, ანუ მათ უმკურნალონ. თუ კი ვთქვათ ამ სოციალურ დისტანციას არ დავიცავთ და ვირუსის გავრცელებას არ შევაჩერებთ, მაშინ პაციენტების დინება ძალიან გამძაფრდება ჯანდაცვის სისტემის პუნქტებისადმი, რაც გამოიწვევს იმას, რომ ფიზიკურად ადგილი არ იქნება სამწყობოში, რომ ვიღაცას უმკურნალონ, საკმარისი ვენტილატორები არ არის, ფაქტიურად დამხმარე ხელსაწყოები არ არის ჯანდაცვის სისტემაში, რაც ამ ხალხის მკურნალობისთვის არის გამოსადეგი. დრასაც პრინციპში უყურებთ ნიუ-იორკში რაც ხდება, რაც ხდება ესპანეთში, რაც ხდება იტალიაში, რაც ხდება, ესე უბრალოდ რომ ვერც ერთი ქვეყანა ვერ უძლებს ესეთი ტიპის გამოწვევას, როდესაც იწყება მაღალი დინება პაციენტების სამწუხაროებისადმი, რაც ამდე კარგად მომზადებული იყო, სხვანაირად უნდა იმართოს ეს სიტუაცია და არა იმით, რომ ვენტილატორები ქონდეს მარტო და ექიმები საკმარისი. საუბრობთ, რა თქმა უნდა, ყველაზე მეტად სახელმწიფოების პასუხისმგებლობაზე, ხო, თქვა, ხელისუფლებების, ჯანდაცვის სისტემების და ასე შემდეგ. მაგრამ იმიტომ რომ ჯანდაცვის კრიზისი სწორედ ყველას ეხება და სხვადასხვაგვარად, მაგრამ შეეხო როგორც ჯანდაცვის სისტემებს, სახელმწიფო თუ კერძო სექტორს, ისე ვთქვათ ადამიანებს, ორივე სექტორში დასაქმებულ თუ დაუსაქმებელ ადამიანებს, ხო, სხვადასხვა სოციალურ დემოგრაფიული ჯგუფიდან. ვისი წვლილი არის კიდევ საჭირო აი ამ კრიზისების მართვაში? როდესაც ვსაუბრობთ მართვაზე, უნდა ვიგულისხმოთ თუ არა მხოლოდ სახელმწიფო ინსტიტუტები, მხოლოდ ჯანდაცვის სახელმწიფო სისტემები, თუ რა წვლილი აქვთ მაგალითად კერძო სექტორის წარმომადგენლებს ან ინდივიდუალურ ადამიანებს? რა თქმა უნდა, ну ალბათ უცხოარი იქნება რა ასე ვთქვი, რომ სახელმწიფო საკმაოდ ლომის წვლილი მიუძღვის კრიზისული სიტუაციების მართვაში. ადამ ყველა ქვეყანაში სადაც მიმუშავია, ეს ესე ვთქვათ ფუნქციები არის კანონის დონემდე მიყვანილი. ანუ ძალიან უმეტეს შემთხვევაში, უმეტეს ქვეყნებში არსებობს კანონები, რომელიც განსაზღვრავს სახელმწიფოს და თითოეული სამინისტროს ან დეპარტამენტის ფუნქციას კონკრეტული შემთხვევის დროს. ასე რომ ეს არ არის არაფერი უცხო, რომ სახელმწიფოს ძალიან დიდი როლი აქვს კრიზისული სიტუაციების მართვაში. მაგრამ ვერანაირად ვერ დავაკნინებს საზოგადოებრივი მოქალაქეობის როლს ამ შემთხვევაში. რაც არ უნდა სახელმწიფომ გამოაცხადოს каранტინი, რაც არ უნდა
მკაცრი ღონისძიებები, საპრევენციო თუ რეაგირების ღონისძიებები გაატაროს, თუ ამას მოქალაქეები და თვითონ სამოქალაქო საზოგადოება ხელს არ შეუწყობს და არ ითანამშრომლობს სახელმწიფოსთან, მაშინ ესეთ პრევენციულ ღონისძიებებს ფასი არ ეკარგება ბოლომდე, მაგრამ რა თქმა უნდა მათი, ასე ვთქვათ, ეფექტურობა იკლებს. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ კერძო სექტორს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მე ხა ნამდვილად კონკრეტულ მაგალითებს ვერ მოგიყვანთ საქართველოს შემთხვევაში, მაგრამ ამერიკის შემთხვევაში შემძლია გითხრათ, რომ თვითონ პრეზიდენტმა ტრამპმა და კერძო სექტორის წარმომადგენლებმა მიიწვია თეთრ სახლში და კონკრეტული, ასე ვთქვათ, პარტნიორშიპი, ანუ პარტნიორობა შესთავაზა კერძო სექტორს, რომ გამოიყენებინათ კერძო სექტორის რესურსი, მდებარეობები, ადგილი, ანუ მაგალითად აქაური ფარმაცევტული მაღაზიების ლოკაციები გამოიყენებინათ და დაეწყოთ სწრაფი ტესტირება. ანუ რითი თქმა მინდა, რომ თუ კი ამას მიუდგებით ცოტა უფრო ბიზნესის კუთხით, სახელმწიფოს და კერძო სექტორის თანამშრომლობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ძალიან კარგი შედეგები და დამატებითი ფუნქციები შეიძლება დაემატოს ჯანდაცვის სექტორს. ასევე სახელმწიფო კერძო სექტორს აქვს ძალიან დიდი რესურსი, როგორც ადამიანური, ისევე ფინანსური. ამ შემთხვევაში ახლა ეს მოწოდება იმედი არ ჩამეთვლა, მაგრამ როდესაც სახელმწიფო კრიზისული მდგომარეობის წინაშე დგას, კრიზისულ ფაზაში არის, მაშინ ყველა უნდა გაიღოს, ასე ვთქვათ, ხელი, მოვალე არის, რომ რაღაცა წვლილი შეიტანოს, ფინანსური, ადამიანური, მორალური პასუხისმგებლობა თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ვახსენეთ, რომ იგივე კორონავირუსისთვის ვერ ვიქნებოდით აბსოლუტურად მზად, რადგან იყო ახალი ვირუსი, რომელსაც ვთქვათ, რომლისთვისაც არც ვაქცინა გვაქვს და ასე შემდეგ. რა არის, რა ქმნის ამჯერად ყველაზე მეტ პანიკას? მაინც არის ის, რომ ეს არის ვირუსის, ვთქვათ, მახასიათებლები, უშუალოდ მისი გადადების სისწრაფე თუ სიმწვავე, საერთაშორისო მგზავრობები, უფრო მეტად ერთმანეთთან დაკავშირებული მსოფლიოს ქვეყნები და ადამიანები, თუ აი ეს სწორედ ამ ყველაფრის ნაკლებობა და ცოდნის ნაკლებობა ამაზე. რა არის ის, რაც დღეს სიტუაციას, ვთქვათ, ართულებს ან ამწვავებს? არის ეს უშუალოდ, ვთქვათ, ობიექტური ციფრები ამ კორონავირუსის დაინფიცირებულების და გარდაცვლილების, თუ არის ბევრი სხვა ფაქტორიც, რომელიც ამას ხელს უწყობს? ძალიან რთული, ანუ ვთქვათ, კომპლექსური შემთხვევა არის, რაც კითხვას მისვამ ძალიან კომპლექსურ სიტუაციაზე. ეს ნამდვილად არის ყველაფერი ერთად აღებული. ის, რომ ეს არის სტრაფა, მაღალი ინფიცირების მაჩვენებლის მქონე ვირუსი, ანუ ძალიან ბევრი ადამიანს აავადებს ძალიან მოკლე დროში, სტრაფად ვრცელდება. ის, რომ ჩვენ ვართ, ცხოვრობთ გადაბმულ მსოფლიოში, ასე ვთქვათ, მე შემიძლია დღეს გავაგვიდო დილით და საღამოს უკვე საქართველოში ვიყო, ანუ მიმოსვლა არის ძალიან სწრაფი ქვეყნებს შორის, რაც გავრცელებას უწყობს ხელს. ასევე გავრცელებას და ახალი ვირუსების, ასე ვთქვათ, ვირუსებთან ხელ მოვდივართ შეხებაში, იმიტომ რომ გვაქვს ძალიან ახლო შეხება გარეულ ცხოველებთან და ფლორასთან და ფაუნასთან, ანუ ესე ვთქვათ, სპილოვერი, გადმოხტომა ვირუსების, ასე ვთქვათ, ამ სიტუაციაში ძალიან მარტივია. ანუ ყველაფერს ამას რომ თავი დავანებოთ, ეს ვირუსები და ეპიდემიები ჯანდაცვის სისტემისთვის არ არის უცხო და ახალი. გავიხსენე ყველაზე ყბადაღებულ გავრცელებას, ისპანკას ეგრეთ წოდებული ესპანური ინფლუენსასი, გრიპის. მაშინ თუ სწორად ვხსნები, 50 მილიონი ადამიანი დაიღუპა ამის გავრცელებით, მიუხედავად იმისა, რომ მაშინ არ ქონდა სწრაფი მიმოსვლის საშუალებები. ასევე შემიძლია გავიხსენო პანდემია უკაცრავად, რომელიც 2009 წელს იყო, ღორის გრიპის პანდემია, მაშინაც დაახლოებით 9 მილიონამდე ადამიანი დაიღუპა. ასევე არა ვთქვათ გრიპთან ასოცირებული პანდემია, ყველაზე ცნობილი, რაც შემიძლია გაგახსენოთ, არის HIV-ის და შიცის პანდემია, რომელმაც 22 მილიონი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. ანუ ეს პანდემიები არსებობს და საბედნიეროდ ჩვენ ამ პანდემიების მაგალითებს ვსწავლობთ ამ ვირუსებთან და სხვა კრიზისურ სიტუაციებთან ბრძოლას და მემზადებით შემდგომი ასეთი შემთხვევებისათვის. ამ ჯანდაცვის მსოფლიოს ორგანიზაციას აქვს პანდემიური ვირუსების და გრიპის მართვის გეგმები, რომელიც ყველა სახელმწიფოსთვის მისაწვდომია, ვიცი რომ საქართველოს აქვს ეს პანდემიური გეგმა, ისევე როგორც ამერიკას აქვს ეს გეგმა. ანუ იმასაც ვერ ვიტყურებ, სრულიად მომზადებლები ვართ. ეს არ არის ახალი, უბრალოდ თვითონ ვირუსი არის ნამდვილად ახალი და ცოტა სხვანაირ მიდგომას საჭიროებს.
როდესაც მოსახლეობის ჩართულობაზე და მათ წვლილზე, მათ თქვათ რეგულაციებთან, შეზღუდვებთან დამორჩილების მნიშვნელობაზე საუბრობდით, სად გადის ზღვარი მაგალითად სიფრთხილესა და პანიკას შორის? იგივე ჩვენ ნახეთ ვირუსის გავრცელების დასაწყისში თქვათ იგივე პანიკური შესყიდვების ფაქტები და არაერთი სხვა ქმედება ხო მოსახლეობის მხრიდან. სად გადის აი ეს ზღვარი და როგორ უნდა დავიცვათ, არ ვიცი, ეს ზღვარია და რამდენად დიდი ნაწილია აი ამ კრიზისის მართვაში, აი ამ ზღვარის დაცვა პანიკასა და სიფრთხილეს, გონივრულ სიფრთხილეს შორის? სიფრთხილე და პანიკარი ორი სხვადასხვა მდგომარეობაა. შიში, ბუნებრივი შიში, ეს იწვევს აფრთხილებს ადამიანებს და მათ მზაობას ზრდის გარკვეული მდგომარეობების დროს. ასე რომ ეს არის ჩვეულებრივი მდგომარეობა და მე მგონი მისასალმებელიც არის, რომ ხალხი იყოს ფრთხილად და ცოტა შიშის ქვეშ. მაგრამ პანიკური მდგომარეობები ეს ნამდვილად არ არის კარგი ადამიანებისთვის, მოსახლეობისთვის და იწვევს ძალიან დიდ ფსიქოლოგიურ ზეწოლას. ალბათ ხელი შემწყობი ფაქტორი პანიკის გავრცელებაში არის ის ზღვა ინფორმაცია, რომელიც მოსახლეობას მიეწოდება. ეს შეიძლება იყოს ნებითი ან უნებლიე. ხალხი არის ამ შემთხვევაში კარანტინის ქვეშ მყოფი ხალხი, ფაქტიურად არაფრით არ არის სხვა რამე დაკავებული, უბრალოდ ცდილობენ მაქსიმალურად მიიღონ ინფორმაცია სხვადასხვა წყაროებიდან. ალბათ ერთადერთი ჩევა მექნება ამ შემთხვევაში ხალხისთვის და მოსახლეობისთვის, რომ შეეცადეთ, რომ ეს ინფორმაციის წყაროები დაიყვანოთ, შეზღუდოთ და დაიყვანოთ იმ მინიმუმამდე და იმ წყაროებამდე, რომელსაც ენდობით. ანუ ეს იყოს თქვენი სანდოწყარო, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციიდან მიღებული ინფორმაცია, ან კონკრეტულად საქართველოს ჯანდაცვის სააგენტოებიდან მიღებული ინფორმაცია. ეს ისეთი ინფორმაცია, რომელიც სარწმუნოა, გაძლევთ ფაქტებს და ეს არ არის აყოლილი ემოციურ დასკვნებს და ასე შემდეგ. მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ, რომ დეზინფორმაციას და უარყოფით ინფორმაციას ავარიდოთ თავი. რა თქმა უნდა, ამის გაკეთება რთულია. რჩევა ძალიან ადვილია, მაგრამ სიამდვილეში საკმაოდ რთულია ამის გაკეთება, მაგრამ ეს იქნებოდა ალბათ ერთადერთი გამოსავალი ამ სიტუაციაში. თუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჯანდაცვის კრიზისებისას და ჯანდაცვის საკითხებთან დაკავშირებით გავრცელებული დეზინფორმაცია განსაკუთრებით მავნე შეიძლება იყოს, რადგან მასზე დაფუძნებით ადამიანები ხშირად იღებენ გადაწყვეტილებას საკუთარ თუ საკუთარი ახლობლების, ვთქვათ, ჯანმრთელობასა და სიცოცხლესთან დაკავშირებით, ხო? ასეთმა დეზინფორმაციამ შეიძლება გადაგვადგმევინოს ნაბიჯი, როგორც მაგალითად ათეულობით მოქალაქეს ირანში, რომლებმაც დალიეს სუფთა ალკოჰოლი და ამან ლეტალური შედეგი გამოიწვია. ან თქვათ იგივე ვაქცინებისადმი ნდობა, ამა თუ იმ პრეპარატის მიღება და ასე შემდეგ. რამდენად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დეზინფორმაცია განსაკუთრებით საზიანო შეიძლება იყოს ჯანდაცვის საკითხებთან დაკავშირებით და როგორ, გარდა იმისა, რომ თქვათ სანდოწყაროებს დავეყრდნოთ, ვინ და როგორ უნდა მოვიქცეთ, თქვათ იგივე ხელისუფლება იქნება ეს თუ კერძო ადამიანები, როგორ მოვიქცეთ იმისთვის, რომ მაქსიმალურად შევამციროთ ეს ყველაფერი? მე ალბათ მიკერძოებული ვიქნები, ეკა რომ გეტყვით, რომ რა თქმა უნდა ჯანდაცვის ჯანმრთელობის საკითხებთან გავრცელებული დეზინფორმაციას ალბათ ყველაზე სავალალო შედეგები მოაქვს. ერთი ის, რომ მე ამ სფეროში მუშაობ და მეორეც უბრალოდ ეს ადამიანის სიცოცხლესთან და კეთილდღეობასთან არის დაკავშირებული პირდაპირ. რა თქმა უნდა, იმასაც ვერ ვიტყვი, რომ სხვა კრიზისების დროს დეზინფორმაციის გავრცელება ნაკლები უარყოფითი გავლენის მომხდენია. ყველა სიტუაციაში, ნებისმიერ მდგომარეობაში დეზინფორმაციის გავრცელება ცუდი არის მოსახლეობისთვის. ხა იცით რა არის, როგორ უნდა მოვიქცეთ და როგორ უნდა ავარიდოთ თავი ამას, თუნდაც ვაქცინებისადმი უარყოფით დამოკიდებულებას, ან როგორ უნდა გავარჩიოთ ტკბილი და მართალი ერთმანეთისგან? ეს საკმაოდ რთულია, იცით. ეგ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ალბათ ყველაზე სანდო არის, რომ აირჩიოთ სანდო წყარო, რომელიც არის ოფიციალურ წყაროზე დაყრდნობილი ფაქტები და არა კონკრეტული პიროვნებების ან კონკრეტული ორგანიზაციების მიერ გავრცელებული ინფორმაცია. იმ ძალიან ხშირად მხდება სოციალურ წყაროებში ვიღაცის ინტერპრეტაცია, პიროვნების ინტერპრეტაცია, რომელიც მისი ინტერპრეტაცია, მაგრამ ეს პანიკას უფრო არცელებს, ართულებს და ადამიანებს რატომღაც ტენდენცია აქვთ ესეთი ასე ვთქვათ პანიკური, მაგრამ ეფექტური მესიჯების გავრცელების. და რატომ არის ეს? ამას ნამდვილად მე ვერ გეტყვით, მე არავარ ამ სპეციალისტ პრო ანალიზი ჩავატარო ადამიანები რატო არიან უფრო მიდრეკილი ესეთი მესიჯების გავრცელებისადმი, მაგრამ ჩემი რჩევა კიდევ ერთხელ იქნება მიენდეთ, იპოვეთ სანდო წყარო, დღეში ერთხელ ან ორჯერ შეამოწმეთ ეს სანდო წყარო, რომ არ გამოგიპაროთ უახლესი მითითებები სახელმწიფოს მიერ და ეს იქნება ამ სიტუაციაში ყველაზე მართებული.
ერთხელ მე მგონი ვახსენე კიდევ სხვა ინტერვიუში, ეს სიტუაცია არის მარათონი. ფაქტობრივად ძალიან გავს მარათონს როცა დარბიხარ. ეს არ არის 100 მეტრიანი სპრინტი. ეს არის დაყრდნობილი მოთმინებაზე, კეთილდღეობაზე, დამორჩილება არის საჭირო ამ ინსტრუქციებისადმი, რასაც გვაძლევენ. ეს არის ხანგრძლივი დროში გაწელილი პროცესი. ამიტომ ამაში ხა პანიკის სატეხვა, სტრაფი რეაგირება არ არის საჭირო. რო ძალიან შვიდათ, რამდენადაც შეგვიძლია შვიდათ, უნდა შევხედოთ მოვლენებს, გავითვალისწინოთ უახლესი რეკომენდაციები, იმიტომ რომ ეს არის სტრაფად ცვალებადი გარემოდა სიტუაცია და ესე უნდა გავუმკლავდეთ ამ პანდემიას. რამდენად დიდია იმის რისკი, რომ მაგალითად მოსახლეობა დაიღალოს ამ რეგულაციების შესრულებისგან, იგივე თვითიზოლაციისგან, სოციალური დისტანცირებისგან, იმზომებისგან, რამაც ფაქტობრივად თავდაყირა დააყენა ყველა ცხოვრება, ყოველდღიური რუტინა და ასე შემდეგ. რამდენად არის ხოლმე ეს რისკი, რომ ადამიანებმა შეიცვალონ გარკვეულწილად ცხოვრების წესი, ან დაიჯერონ, რომ ეს საჭიროა, ან დაიჯერონ, რომ უარესი ჯერ ჩავლილი არ არის და ჯერ კიდევ საჭიროა ამის შენარჩუნება. კი, ასევე საკმაოდ რთული კითხვა არის. ნამდვილად არის იმის რისკი, რომ რადგანაც ეს არის ხანგრძლივი პროცესი, ადამიანებს რა თქმა უნდა მობეზრდება სახსიჯდომაზე, ბეზრდება ადამიანს ერთი და იგივე არასოციალურ გარემოში ყოფნა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი იმას, რომ მოთმინებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ შემთხვევაში. ასევე უკვე იდება ამერიკაში რამოდენიმე ტექნიკური რეკომენდაციები, რომელიც მიწოდებული არის სახელმწიფოსადმი, როგორ გამოვიდეთ ამ კრიზისური სიტუაციიდან. ეს არ არის მარტო, რომ კარანტინი გაუქმდეს, არამედ არსებობს რამოდენიმე ეტაპი, როგორ უნდა დაბრუნდეთ ნორმალურ ცხოვრების რიტმში. და ეს ძალიან დამოკიდებული არის სხვათაშორის რამდენად სწორად გავივით ამ წვავე ფაზას. იმისათვის, რომ მოსახლეობა ნორმალურ რიტმში დაუბრუნდეს და არ დაიღალოს ამ ისე ვთქვათ ხანგრძლივი მარათონით, რამდენიმე ეტაპი გვაქვს გასავლელი. ბევრი რაღაც არის დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენი ინფიცირებული იყო ყოლება სახელმწიფოში და რამდენი ადამიანი არის მისახედი. ასევე დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად სწრაფად მოხდება მედიკამენტების შემუშავება და მიწოდება ადამიანებისადმი. ეს ის მედიკამენტებია კონკრეტულად, რომელიც კორონავირუსთან ბრძოლაში გვეხმარება სპეციფიურად. ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორია და გასათვალისწინებელი ის დრო, რაც დაჭირდება ვაქცინის შემუშავებას და შემდგომში ასევე ვაქცინის დარიგებას მოსახლეობისადმი. ძალიან ბევრი ფაქტორი არის მოკლედ ჩართული ამ ნორმალურ მდგომარეობასთან დაბრუნების ასე ვთქვათ პროცესში. ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, ის სხვადასხვა ფაქტორებია გასათვალისწინებელი, ეკონომიური ფაქტორები, სოციალური ფაქტორები და ეს უფრო კომპლექსური მდგომარეობა არის, ვიდრე ეს მარტივად, რომ როგორ დაბრუნდები და რამდენად სწრაფად დაუბრუნდებით ნორმალურ ცხოვრების რიტმს. რას სწავლობს საზოგადოება ამგვარი კრიზისებისგან? როგორ გასაგებია, რომ შეიძლება ეს იყოს უპრეცედენტო მასშტაბის და შედეგების კრიზისი, რაც კი თქვათ შეიძლება რამდენიმე თაობას ახსოვდეს, მაგრამ მაინც რა არის ის, რასაც ჯანდაცვის კრიზისები ჩვენ როგორც საზოგადოებას, თქვათ შეიძლება ცალკე ვისაუბროთ როგორც ჯანდაცვის სისტემებს, სახელმწიფოს და ვინც ამ კრიზისის მართვაზეა პასუხისმგებელი, თუმცა ასევე როგორც საზოგადოებას რას გვასწავლის, რას გძენს და როგორები შეიძლება ვიყოთ ამ კრიზისის შემდეგ. საინტერესო კითხვა არის, ალბათ ეს ამის ეფექტს, ამ პანდემიის ეფექტს ჩვენ დიდი დრო დაჭირდება რომ ვიგრძნოთ სრულად, იმიტომ რომ ეხლა ვრცელდება ესეთი მოსაზრებები, რომ არის ესე ვთქვათ მეოთხე ტალღა. მეოთხე ტალღა არის უჩინარი ტალღა, რომელიც ადამიანების ფსიქოლოგიური ზეწოლის შედეგად გამომჟღავნდება და ეს ალბათ დიდი ხანი დაჭირდება, სანამ ჩვენ ამას სრულად გავიგებთ, რა სტრესი გავიარეთ ამ პანდემიის გამო. ალბათ, რასაც ეს რაც მოხდება, ეს ის არის, რომ ვისწავლით კიდევ ერთი მაგალითი გვექნება, ყველა სახელმწიფო ყველა მაგალითი ექნება, თუ რამდენად სწორად და სწრაფად შეგვიძლია ამ სიტუაციების მართვა. ესეთი კრიზისული ჯანდაცვის სიტუაციების მართვა. ეს არის ალბათ ყველაზე დიდი მაგალითი გვექნება ხალხში. რაც შეეხება ინფექციურ დაავადებებთან მიმართებაში, ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ინფექციურ დაავადებები ნახლად გვანახებს, რომ ადამიანი არ ახარ მარტო და შენი დაავადება სხვაზე ახდენს გავლენას, ანუ შენი კეთილდღეობა სხვაზე ახდენს გავლენას და პირიქით. შესაბამისად, ალბათ ეს ყველაზე დიდი მაგალითი იქნება და გამოცდილება საზოგადოებისთვის, რომ ისწავლონ ერთმანეთზე ზრუნვა და ფაქტიურად აღიქვან ის ფაქტი, რომ შენ მარტო არ ახარ. და ჩვენი ცხოვრება ერთმანეთზე არის ძალიან, ჩვენი ადამიანების ცხოვრება ერთმანეთზე არის ძალიან დამოკიდებული და გადამოკიდებული. იმედია ვისწავლოთ უფრო მეტად ზრუნვას და მოფრთხილებას ერთმანეთში.